მეტოქეს რომ ენერგიულად დაიხარჯოს ასე ვთქვა. შეგახსენებთ ორივე მებრძოლმა პირველი ორთაბრძოლები ქულებით თითქმის მთელი ორთაბრძოლა, მთელი სამი რაუნდი იჩხუბეს. Nika Jakonias შენიშნავიცა ახლა საჭმა კლინში განახორციელა მან მუხლი თარტმები, ხოლო მალანია მიუთა რომ ის დაბლა იყო. ხო, კამარზე დაბლა დაარტყა. Კარგად უპასუხა მალანია. Jakonia კი ხელებით ცდილობს დისტანციის შენარჩუნებას. I am going to talk to the front kick. I am going to talk to the pressing. I am going to talk to the pressing. I am going to talk to the Arzo Gawen, ერთმანეთს სპორტსმენები აშკარად არ არის უარზე ნიკა ჯაკონია გაცვლაში შევიდეს მალანიასთან თუმცა მალანია გაცვლაში ბევრად უფრო წარმატებული იყო გაცვლა ამ ბიჭის ტიქია ჯაკონიამ შორიდან უნდა გაცხრილოს სხვა მე მგონი შანსი არ ექნება თუ ნებას დართავს თავის თავს მარჯვენა კროსით კარგად შეუტია ეხა მალანიამ თუმცა ეგრევე მოეგო გონს ჯაკონია და გავიდა კუთხიდან და შეცდილობს დისტანციაზე განაგრძოს მუშაობა 1-2 დარტყმით ინარჩუნებს ის გრძელ დისტანციას რაც მისთვის მნიშვნელოვანია და ეფექტური დარტყმა ტრიალში თუმცა ჯაკონიამ დროულად შეძლო ამ დარტყმიდან გვერდზე გასვლა ჯებით აჩერებს მალანიის შეტევას, თუმცა ახლა ვერ მოახერხა და რამდენიმე დარტყმა მიიღო ჯაკონია მალანიასგან. უტევს მარცხენა დარტყმა, მარცხენა ჰუკი და მარჯვენა ჰაიკიკით. მე მგონი ნელ-ნელა მალანია ამ რაუნდს ართმევს ჯაკონიას, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ წარმატებულად დაიწყო ჯაკონია ამ რაუნდში. ამ გაცვლების ხარჯზე უპირატესობას მოიპოვებს ნელ-ნელა. თავი ხვიძლი და გაატარა ხვიძში ჯაკონიამ. გაატარა ხვიძში ჯაკონიამ და დათვა დაიწყო საჭმა. ყველა დგას ჯაკონია, ფეხები თუ სრულად არ ჩართო და გადაადგილება. კი, მას ალბათ ჭირდება ფრონტკიკებით მეტი მუშაობა და დამთავრდა. დამთავრდა პირველი რაუნდი. ფრონტკიკები, გადაადგილება და ჯები, ეს არის რეცეპტი. უპირატესობას გრძნობს მალანია. მალანიას რომ მოუგოს. პირველი რაუნდის დამთავრების შემდეგ კუთხეში მიემართებოდა ხელები გამარჯვების ნიშნად აწია ზევით, რაც მის ამაღლებულ ხასიათზე მეტყველებს, სიამოვნებას იღებს ის ამ ორთაბრძოლაში. მე მგონი მიხვდა ის რომ ზიანი მიუხედავად დარტყმების, მიყენებული დარტყმების რაოდენობა მეტნაკლებად ერთნაირი იყო მეტოქეების. ზიანი მიყენებული მალანიას დარტყმებმა მეტი გამოიწვია და ამან განაპირობა მალანიას ამაღლებული ხასიათი ბოლოს და ნოკდაუნი რა თქმა უნდა. შესანიშნავი მარცხენა დარტყმა განახორციელა განმეორებით იმით აღნიშნო პირველი მავაშიგერი ხვიჩში მოხვდა ჯაკონიას შეიძლება ითქვას რომ უმნიშვნელო იყო მაგრამ დაინახა ეს ესე იგი სივრცე დაცვაში და განახორციელა მარცხენა ხელით განმეორებითი დარტყმა ნახოთ მეორე რაუნდი როგორ შეძლო ჯაკონიამ აღდგენა და რა მინიშნებები მიიღო მწვრთნელისგან კარგად გამოჩნდება ეხა მალანია რა თქმა უნდა პირველივე წამიდან პრესინგს ახორციელებს ეს დაუშვებელია მალანიასთან ისე მუცელში უტევს და ისე ვერ შეძლო მალანია დაიჯება და ანუ მე მგონი ეს ბრძოლა მალანიას როგორც კი დადგა ერთ ადგილას ჯაკონია მეგრევე დარტყმებით შევარდა მის დისტანციაზე მალანია და გამოიყენა ეს მომენტი აგრესიულად პასუხობს ჯაკონია, აგრესიას პასუხობს ჯაკონია და სუტყვილად შვება ამას. მეტი მოძრაობა ჭირდება მას. მეტი მოძრაობა, მეტი ცივსისხლიანობა, ნუ თორე დაკარგავს ყველანაირ უპირატესობას, რომელიც უკვე ფაქტიურად დაკარგულია.
Malania კი არ აპირებს მისცეს ერთი წამიც კი მის მოწინააღმდეგეს იმისათვის რომ ამოისუნთქოს და გონს მოეგოს ის სერიების დარტყმით ცდილობს ხელის და ფეხის ცვალებადობით შეტევის გაკეთებას ჯაგონია კი კარგად პასუხობს ჯებით რაც ეხმარება მას დისტანციის მოპოვებაში და მე მგონი გაატარა ეხა ჯაგონიამ დარტყმა და სერიების გაუთავებელი რაოდენობა Malani is Khridan, Meore knockdowni, Meore raunchi. Tam Saji Achere, Sortam Jolas, Ulotsak, Georgi Malani, Sam Grand Prix, Gamar Jebas. Sam Magari, Dola Iko, Malaniam, Shesanishnova, Chias, Lot, Havis, Kegma, Aspro Centianat, Gageta, Israt, Konda, Kasaketebel.